روز كم باري كم باري საბჭოზე განსახილველი ხონდა გარდაბანში მონაწილეობის მიღება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებელი არის მონაწილეობა მიიღოთ გარდაბანში, რადგან ჩვენი გეგმის ერთ-ერთი ნაწილი არის, რომ არ ველოდოთ პირველ რიგში საპარლამენტო არჩევნებს, არამედ დავიწყოთ ნელ-ნელა სისტემის დემონტაჟი და ჩვენ ვამბობდით, მეც ჩვენ პროგრამაში ქონდა, რომ ყველგან საათ შესაძლებელი არის, რომ დავიწყოთ იმანიშვილის სისტემის დემონტაჟი, ეს იქნება თბილისში, გარდაბანში თუ ზუგდიდში, ეს უნდა დავიწყოთ. ამიტომ გარდაბანში მოცემულობა გვაქვს, რომ შესაძლებელია შეიცვალოს ადვილი ხელისუფლება. ეს იქნება რასაკვირველია ასევე გასინდვა იმისა, თუ როგორ მოიქცევა ხელისუფლება, რამდენად სამართლებრივად იმოქმედებს ის. ჩვენ ნახავთ ამას არჩევნებში. ასევე ჰქონდა მთავრობის დამტკიცებასთან დაკავშირებით განხილვები, თუ რა პრობლემები უნდა დავაყენოთ ორშაბათს პრემიერ-მინისტრის დამტკიცების დროს, ასევე მთავრობის დამტკიცების დროს. ჩვენ ვაქვს ჩამოყალიბებული პოზიციები, სწორედ ამასთან დაკავშირებით ჰქონდა მჯდომარეობა.